მთვარისა ქარჩავა უკვე 20 წელია ეტლით გადაადგილდება. Ამ პერიოდში დაახლოებით 6 ეტლი შეიცვალა. Ბოლო 8 წლის განმავლობაში ჰქონდა. ბევრჯერ შეაკეთეს, საბოლოოდ კი გატყდა. Ასულ ვიყავით ისე ჩვენ მე ხელნაკეთებს წედი ბიჯეკით და გაიქნია ტანი და ბავშვი ხემ შეაჭერა უკან გადატყდა ეს ალუმინი ეტყობა გაცდა ხეხი ხახუნის გამო და მერე ჯოხი ვიპოვეთ რამე პარკში ვაკეთებდით ამას რომ სახში მე წამოსაყვანად რამე ნაირად მომეხერხები და ის არის თავარი საწარებელი მე სამართი არის ეს ზურგი საზურგი თვარისას ძველი ეტლი ახლა გარეთ კართანდევს და შეკეთებას აღარ ექვემდებარება ამჯერად ნათხოვარი ეტლით სარგებლობს რომელიც უცხო ადამიანის დახმარებით აქვს შეესტრო ამ პერიოდში გამოვარდა ტურისტი მაინც ყოფილა სტუმარი ყოფილა ხაშურელი არის ის ბიჭი სადაურია რომ ამ ჯოხს რომ უჭერდი და რომ წავალდი და რომ ეძებდი რაღაცას გაჩერდა ცოტა მოშორები და დაურეკა ვიღაცას რომ ასე და ასე ბავშვო პარკში ეტლი გაუტყდაო და ტყვა ვიღაცას თხოვა რომ შენ ნებართვითო შეიძლებაო ამ ეტლ ბავშვო მოუყანო ამ ეტლსო და დაბრუნდა მერე ნომერი გამომართვა და რამოდენიმე ხანში მოვიტანა ეს ეტლი თვარისას დედამ დასახმარებლად მერიას მიმართა. მეორე თვეა ეტლის მოლოდინშია. იმის გამო რომ ბორჯომის მუნიციპალიტეტის სოციალური პროგრამის ფარგლებში ეტლის შეძენა არ შეუძლია, მერიამ დასახმარებლად არასამთავრობო ორგანიზაციას მიმართა. ჩვენ თანამშრომლობთ არის ასეთი არასამთავრობო ორგანიზაცია საქართველოს ქალები, რომელსაც ქალბატონი მაია კვეზერელი ხელმძღვანელობს და ისინი აქტიურად არიან ჩართული ამ თემატიკაში და ძალიან აქტიურად გვეხმარებიან წლების მანძილზე. მოგეხსენებათ, აგვისტოს თვე იყო ისინი შვებულებებით სარგებლობდნენ და გთხოვეს რომ დაახლოებით სექტემბრის თვიდან განაახლებდნენ მუშაობას პანდემიასთან დაკავშირებით ფრენები შეწყვეტილი იყო და ზოგადად გადაზიდვაც შეფერხებული იყო და გვითხრეს რომ 15 სექტემბრის შემდეგ აღდგებოდა მათი ეს ფრენები მიიღებდნენ ტვირთს და სადღაც ოქტომბრის დასაწყისიდან უკვე დაკმაყოფილდებოდნენ ის ბენეფიციარები ვისაც შემოტანილი ჰქონდა აღნიშნულ თემასთან დაკავშირებით განცხადება ჩვენთან ეტლი შეძენის მოთხოვნით ბორჯომის მუნიციპალიტეტის მერიაში 4 განცხადებაა შესული. 4-ვე ბენეფიციარის ეტლით დაკმაყოფილება სავარაუდოდ ოქტომბერში მოხდება.